გამარჯობა. საზოგადოებრივი გაერთიანება ეროვნული იმპერატივი, ფრიდრიხ ნაუმანის ფონდი სამხრეთ კავკასიაში და ტელეკომპანია ფორმულა წარმოგიდგენთ ერთობლივი გადაცემების სერიას საბჭოეთის აჩრდილი 100 წლის შემდეგ. ჩვენი გადაცემის მიზანია უკანასკნელი 100 წლეულის საზოგადოებრივი, ისტორიული და სოციალური პროცესების დიალექტიკური გადააზრების სტიმულირება და ანალიტიკური დისკურსის წარმოება. წარსულის გადააზრების ხალხშეწყობა და საბჭოთა მითების დეკონსტრუქციისა და საზოგადოებაში არსებული მენტალური თუ სოციო-კულტურული ნარჩენების აღმოსაფხვრელად. ანუ ჩვენ ვეძებთ სადარის ჯერ კიდევ ჩასაფრებული საბჭოეთის აჩრდილი, რომლისგანაც დამოუკიდებლობის აღდგენის 30 წლისთავზეც კი სრულყოფილად ვერ გავთავისუფლდით. დღეს ვსაუბრობთ ოკუპაციის რაობისა და მისი დესტრუქციული გავლენების შესახებ. რომელზეც საზოგადოებაში კვლავ არ არის ერთგვაროვანი აზრი, რადგან საბჭოეთის დამხობის მიუხედავად ჩვენს ცნობიერებაში ჯერ კიდევ ვერ არის დაძლეული საბჭოთა იდეოლოგიური ნარატივები. ოკუპაცია ეს არის ტერმინი, რომელიც ნიშნავს სამხედრო ძალის გამოყენებით სხვა სახელმწიფოს ტერიტორიის ან მისი ნაწილის დროებით დაკავებას. 1921 წლის საბჭოთა ბოლშევიკური რუსეთის მიერ საქართველოს დაპყრობა ოკუპაციად ოფიციალურად მხოლოდ 1990 წელს შეფასდა და 70 წლიანი ტოტალიტარული პერიოდის მანძილზე ეს დღე დიდი რუსეთის მიერ საქართველოს კეთილდღეობის მინიჭების აქტად მოიხსენიებოდა. რა თქმა უნდა, ცირე ნაწილმა ირწმუნა ხიშტით მოსული რუსის საქართველოს საკეთილდღეოდ მოწყობილი სისხლიანი თებერვლის, ვინც არ დაიჯერა გაანადგურეს. ეს ბოლშევიკური ხელისუფლებისთვის უკვე კარგად ნაცნობი ხელწერა იყო, მისეული, ნაცადი და აპრობირებული. ხოლო დანარჩენები კი ლიკვიდაციის მუქარითა და შიშის ჩანერგვით დააჯერეს და წითელი რუსეთის, როგორც მხსნელის ხატი ასე განამტკიცეს. დრო გადიოდა შიშში, სისხლის თქრიალში, ძალადობრივი ეგრეთ წოდებული წესრიგის დამყარებაში. ნელ-ნელა ამას სოციალური სარგებელი შეურიეს, ობივატელი როგორც მოქალაქის კრებითი ტიპი მოიმადლიერეს და საბჭოთა მოქალაქის ჭეშმარიტი ხატის სრულყოფა წარმატებით მოახერხეს. ისე რომ ვიღას ახსოვდა დახვრეტილი კოტე აფხაზი, დიმიტრი შევარდნაძე, გიორგი ელიავა, ტიციან ტაბიძე, ან განდევნილი გრიგოლ რობაქიძე თუ გადასახლებული ლევან გოთუა. თუ რომელი ერთი შეიძლება გავიხსენოთ, როცა დაკარგული დამოუკიდებლობა მისხალ ემოციას აღარ იწვევდა საბჭოთა საქართველოს მოქალაქეებში, ასე ამაყადრომ დააბიჯებდნენ რუსული მარშების ფონზე, 23 თებერვლებზე, 1 მაისებზე თუ სხვა საბჭოთა დღესასწაულებზე, იმდენად რომ გიორგიევსკის ტრაქტატის 200 წლის აღნიშვნასაც კი აღარ თაკილობდნენ. ჩვენ და საბედნიეროდ მიხეილ ჯავახიშვილის განაფიქრი მაინც აგვეხდებოდა, ისე არ მოკვდება საქართველო დედა არ უტიროს ჯალათებსო. და 70 წლის შემდეგ მაინც დავიბრუნეთ დამოუკიდებლობა. და შევინარჩუნეთ კიდეც, მიუხედავად იმისა, რომ იგივე რუსეთი და მისი სპეცსამსახურები დამოუკიდებელი საქართველოს პირველი პრეზიდენტის წინააღმდეგ ომში ჩაითრევდნენ საბჭოთა ბანგით წაბილწულ ქართველებს და შემდგომ მოგვიკლავდნენ კიდეც მას. ასე იყო თუ ისე დღემდე ისე მოვედით, რომ ის მაინც უეჭველია, რომ დამოუკიდებლობას ადვილად აღარ დათმობს ჩვენი ქვეყანა. ამიტომ ახლა დგება დრო, როცა მართალია პოლიტიკურად გავთავისუფლდით რუსეთისაგან, მაგრამ ახლა გონებრივად უნდა გავთავისუფლდეთ საბჭოთა მენტალობისა და შესაბამისად პრორუსული მისწრაფებებისაგან. ამისათვის კი სწორედ ჩვენს მიერ უკვე ნახსენებ ისტორიის გადააზრებას უნდა მივმართოთ. საბჭოთა ოკუპაციის სახე და მისი დესტრუქციული გავლენა. ამ თემით ვიწყებთ ჩვენი გადაცემების სერიას. დღეს გმასპინძლობს საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა. მე ამ გადაცემის წამყვანი და ავტორი გიორგი სავანელი გახლავართ. ჩვენი სტუმრები არიან ისტორიკოსი და ლიტერატურათმცოდნე ლაშა ბაქრაძე და მწერალი ალექსანდრე ლორთქიფანიძე. ძალიან დიდ მადლობას გიხდით მობრძანებისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის და ამ შესავლის მერე პირდაპირ დავიწყებ ბატონ ლაშასთან გადავალ პირველი კითხვით. რას ნიშნავს ეს გადააზრება, რომელიც ვახსენეთ შესავალში და როგორ უნდა მოხდეს? საერთოდ რა ფენომენია ეს გადააზრება, რომელიც ვამბობთ, რომ ასე მნიშვნელოვანი და აუცილებელია? არა მარტო გადააზრება უნდა მოხდეს, არამედ საერთოდ შესწავლა უნდა მოხდეს. ჩვენ ეს პერიოდი საერთოდ ძალიან ცუდად ვიცით. ამ ბოლო წლების განმავლობაში რაღაცა გარკვეული ნაბიჯები მართლაც გადაიდგა, მაგრამ ძალიან ბევრია კიდე გასაკეთებელი და მე ამ 100 წლის
წინ რაც დაიწყო ეს საბჭოური პერიოდი, ის კიდევ უარესად არის შესწავლილი, ამას ჭირდება ძალიან სერიოზული შესწავლა და რასაკვირველია სიტყვა გადააზრებაში გულისხმობა ის, რომ კომუნისტების დროს სრულიად სხვანაირად გვაწოდებდნენ ამ ისტორიას. Ну, იყო მცდელობა პირდაპირ, რომ პირველი რესპუბლიკის ისტორია წაეშალოთ. წაეშალოთ, ამოიღოთ მეხსიერები და მერე დღესაც კი ჩვენ ვიმეორებთ უბრალოდ ტერმინოლოგიის თვალსაზრისითაც კომუნისტების შემუშავებულ პროპაგანდისტურ ტერმინოლოგიას. აი დღემდე გაიგებთ თქვენ მენშევიკების საქართველო, მენშევიკური საქართველო. თითქოს და ეს იყო რაღაცა მენშევიკების დიქტატურა და მეორე უბრალოდ აი ეს მენშევიკური საქართველო ჩაანაცვლა ბოლშევიკურმა საქართველო. ან დღესაც ხმარობთ საბჭოურ სიტყვას გასაბჭოებას. გასაბჭოება ნიშნავდა, რომ აი საბჭოები მანამდე არ იყო და ახლა მოვიდნენ, რა ქვია, საბჭოები და კომუნისტები და დაამყარა საბჭოები. იყო მშვენიერი საბჭოები და იმ საბჭოებს ხელმძღვანელობდა ნოე ჯორდანია, მაგალითად, იგივე ვინც ქართულ სახელმწიფოს ხელმძღვანელობდა, ხო? ასე რომ აი ეს ტერმინებიც კი, ტერმინების დონეზეც კი არის დარჩენილი ჯერ კიდევ აი ეს საბჭოთა აზროვნება, საბჭოთა პროპაგანდის შედეგები და რასაკვირველია ამას გააზრება ჭირდება, რომ აი სად არის კიდევ საბჭოური და ამას ძალიან სერიოზულად ჭირდება და მივაკვლიოთ ამ იდეოლოგიზირებული ინფორმაციას. თავისთავად ხდია, თავისთავად ხდია. და გაყალბებული ისტორიას პრინციპში. რასაკვირველია, ხა ნახეთ, რას გულისხმობდნენ გასაბჭოებით. გულისხმობდნენ ევფემიზმია ჩვეულებრივი, იმის მაგალითად ეხმათ სიტყვა დაპყრობა, ოკუპაცია, ანექსია და ასე შემდეგ, დამოუკიდებელი ქვეყნის შეჭმა მეორე ქვეყნის მიერ და ასე შემდეგ, ხოლმე სიტყვას გასაბჭოა, ნეიტრალური სიტყვა არა არც სულს ამბობს, არც კარგს თითქოს და მეცაც გეტყვით. აი 1921 წელში თებერვალში, შესაძლოა ბოლშევიკები მოვიდნენ, იმდენად არენდობოდნენ თითქოს და მათთვის ასე მნიშვნელოვან კლასებს გლეხებისა და მუშების, რომ მათ ვერ გაბედეს საბჭოების არჩევა. მხოლოდ ერთი წლის შემდეგ, 22 წლის თებერვალში გაბედეს მათ საბჭოების არჩევა. რა გასაბჭოებაზე ვსაუბრობ? პირდაპირ იყო რევკომის დიქტატურა, შეგვიძლია ვთქვა. ხო? და ასეთი არის ბევრი მაგალითი მოყვანა, შეგვიძლია ისე როგორც აი გაუთავებლად ხდებოდა იმ ადამიანების, რომლებიც საქართველოს დამოუკიდებლობისათვის იბრძოდნენ, მათი სახელის გაფუჭების მცდელობა, ეს ძალიან ჩვეულებრივი ნარატივი. კი, ამ დაკარგულ გმირებს მაგას შევეხებით, რა თქმა უნდა. რასაკვირველია, ერთია და აი მეორე უბრალოდ ყველასთან დაკავშირებით, რომ გაიქცნენ, მიატოვეს. აი ეს არის ის, რისგანაც გათავისუფლება აუცილებლად ჩვენ თუ გვინდა, რომ რამენაირად რეალისტური სურათი მაინც შევიქმნათ იმ პერიოდისა. რასაკვირველია, ჩვენ შეგვიძლია ვაკრიტიკოთ იმ დროს გახორციელებული რეფორმები იქნება თუ იმდროინდელი პოლიტიკა, მაგრამ არა, აი ამ საბჭოური თვალსაზრისით ყველაფერი ცუდი იყო. რა თქმა უნდა. და ალექსანდრეს მინდა ვკითხო, მით უმეტეს ბევრ სხვადასხვა თაობასთან გაქვს შეხება, რომელ თაობაში უფრო მეტად არის აი ამ გადააზრების პრობლემა, აი ამ ძიმე 70 წლიან და საერთოდ პრინციპში შეიძლება თქვა 200 წლიანი წარსულის. პრინციპში ამ პრობლემას მე ორ ნაწილად დავყოფდი და ვერ ვიტყოდი, რომ მაგალითად თაობებს შორის დიდია განსხვავება, იმიტომ რომ პრობლემა არის თვისობრივად სხვადასხვანაირი. თუ წინა თაობაში არის ის პრობლემა, რომ ისინი არიან გაჟღენთილები, ასე ვთქვათ, იმ პროპაგანდით, რომელიც საბჭოთა კავშირის დროს არსებობდა და შესაბამისად კამათიც კი რთულია ხშირად, იმიტომ რომ მათ ნასწავლი და რწმენის დონეზეა ფაქტობრივად ისტორია, როგორიც ისწავლეს საბჭოთა კავშირის დროს. და რაც თავარი, ისინი არც უშვებენ, რომ შეიძლება რამე ისე არიყოს, როგორც საბჭოეთი აწვდიდა. ხა, იმიტომ რომ ეს არისო ზერელე პროპაგანდა, ასე ვთქვათ, ეს საკმაოდ ძლიერი პროპაგანდა იყო ბოლოს და ბოლოს ამ პროპაგანდამ მოახერხა და ბოლოს და ბოლოს ალტერნატიული წყარო არ არსებობდა, რომ ადამიანს რაღაცა სხვა ხარ ეგო ფაქტია. და ამ პროპაგანდა მოახერხა, რომ აი როგორც 1984 მთავრდება ჯორჯ ორველის, ხო, რომ მას უყარდა დიდი ძმა, ხო, ფაქტობრივად ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანის ბიოგრაფიაში ვიცით, რომლებიც დათრგუნა და გაანადგურა სისტემამ, მაგრამ ისინი თავად გარკვეული ხნის შემდეგ თავად იქცნენ პროლეტარებად, ასე ვთქვათ, თავად შეიყვარეს დიდი ძმა. თუმცა სხვა ტიპის პრობლემა არის ახალ თაობაში. იმიტომ რომ სწორედ ის გადააზრება, რომელიც ბატონმა ლაშამ ახსენა, არ არის მომხდარი ბოლომდე, არ არის ასე ვთქვათ სრულყოფილი იმისათვის, რომ ახალმა თაობამ
ამ პლანგიდან ისწავლოს, თქვათ, ეს ისტორია, ხო? თუ ძველებს არასწორი აქვთ ნასწავლი, სწორი არ აქვთ ჯერ ნასწავლი ახალთაობას, ასე ვთქვათ. ელემენტარულად კვლევებს ამ მიმართულებით სახელმწიფო ხელს არ უწყობს. საბჭოს უნდა ქონდეს სტიპენდიები გამოყოფილი, უნდა იყოს ყველა უნივერსიტეტში ამ მიმართულებით კვლევები და ასე შემდეგ, რაც ფაქტობრივად არ ხდება. და მე იმის ტირაჟირება. და რასაკურველია, ისთვის გვინდა კვლევა, იმისათვის რომ საზოგადოებას გავაცნოთ ინფორმაცია. აი ნახეთ როგორი რეაქცია გვაქვს ხოლმე, გამოვა პუტინი რაღაცა სიტყვის, იმიტომ რომ ბოლოდო სულ ისტორიაზე უყვარს ხოლმე საუბარი, ცე დიქტატორებს ისტორია ძალიან უყვართ. გამოდის რაღაცა სისულელი სიტყვის ისტორიასთან დაკავშირებით და უცბად მე ატყდება ხოლმე. კი, მაგრამ ამაზე წიგნი არა გვაქვს, ძილი არა გვაქვს, სულ იმას არ არის. საწავე კითხვა ამის შესახებ. ვერ წაიკითხა ვერსად. ასე უნდა ეძებო შენით და რაღაცას მიაკვლევ ან არ მიაკვლევ და რა ინფორმაციას შეძლებ რომ ამოიღო, კიდე ეს მეორე საკითხი, ხო? ეს ძალიან სერიოზული თემაა, ისე როგორც სკოლაში როგორი სწავლება, რა წოდნით მოდიან თუნდაც ჩემთან სტუდენტები უნივერსიტეტში. ფაქტობრივად არაფერი არ იცი, ნუ უკეთეს შემთხვევაში სმენიათ რომ ამ პერიოდის განმავლობაში, ხა, ბოლო წლების განმავლობაში გაიგეს დამოუკიდებელი იყო საქართველოს. რა ხდებოდა? ძალიან კარგია რომ ლოგიკურად მივედით აქამდე. მე მინდა მიხეილ ჯავახიშვილის ციტატა გავიხსენო, სწორედ წავიკითხო 25 თებერვალთან დაკავშირებით. 25 თებერვალს მე ვიგრძენი თუ როგორ შემოვიდა ტანში მჭრელი მახვილი, რომელიც მასაკეთ თხითი დღე უფრო ღრმად მერჭობა. გაფიტრებული ვარ, ტანში მუდმივი ჟრჟოლა მივლის. ახლა სატევრის წვერიზე გულზე მაქვს დაბჯენილი და გრძნობოდნავ რომ შევირხე ჩამესობა და ისე გამათავებს რომ გმინვის ამოღებასაც ვეღარ მოვასწრებ. პირდაუბანელი, დაუვარცხნელი, დაკონკილი, აგრეხილი კუზიანი თბილისი აწეწილი დგას. დამარცხებული და განადგურებული საქართველო დაემსგავსა ქეციანს, დაღრეჯილს, დაშინებულ და კბილებალესილ მგელს. საქართველო გაიტანა ქრივებით, ობლებით, ცრემლით და ვაებით. აი ამ ციტატის დაწერის მერე, რომელიც 25 თებერვალთან დაკავშირებით მიხეილ ჯავახიშვილმა თავის უბის წიგნაკში ჩაიწერა და მით უმეტეს ახსენეთ, რომ ინფორმაციის ნაკლებობაა. მე მინდა გთხოვოთ, რომ სწორედ აი ამ 21 წლის თებერვლის მოვლენების და სწორედ ოკუპაციის ანატომია მოკლედ წარმოგვიდგინოთ. კომუნისტური რუსეთის იმპერია, თუ აღედგინა რუსეთის იმპერია იმ საზღვრებში, რომელიც მას მანამდე ჰქონდა, ეს ვერ მოახერხა მაგალითად საბოლოო ჯომში პოლონეთთან, მეტნაკლებად მეორე მსოფლიო ომის შემდეგ კომუნისტური რეჟიმი დამყარდა იქაც, მაგრამ ფინეთთან დაკავშირებით, მაგრამ ფაქტობრივად ყველგან სხვაგან მოახდინა. ეს ერთი მიმართულება იყო, მაგრამ საქართველო კონკრეტულად იყო კიდევ უფრო პრობლემატური რუსეთისათვის, რომ უფრო დიდი ხანი რომ გაეძლო საქართველოს. საქართველო იყო ბოლშევიკური სოციალიზმის ალტერნატივა. და ამას ეს იყო ძალიან საშიში პრეცედენტი ამის დაშვება. ის ინტერესიც ევროპაში, რომელიც იყო საქართველოს მიმართ, სწორედ იმის გამო, რომ აქ სოციალისტები მართავდნენ ქვეყანას, ძალიან ბევრი სოციალისტური რეფორმა გაატარეს ძალაში, ოღონდ არა ძალადობრივად, როგორც ბოლშევიკები აკეთებდნენ, არამედ რა ქვია, საკმაოდ დიდ, ფართო კონსენსზე დამყარებული. როდესაც ისინი მუშაობდნენ ამასთან დაკავშირებით საზოგადოებასთან ძალიან სერიოზულად და აქ საქართველოში ხა ძალიან ხშირად გაიგებთ ხოლმე ერთ-ერთი არგუმენტი, რომ აი რა კარგი იყო საბჭოთა ხელისუფლება, არის რომ მაგალითად წერაკითხვა ასწავლეს ადამიანებს. მაგრამ ჩვენ რო დავინახოთ, აი ამ ძალიან მოკლე პერიოდის განმავლობაში და არ უნდა დაგვაუწეს ომის პერიოდში ცხადდება საქართველოს დამოუკიდებლობა და მერე გამუდმებით მიმდინარეობს სხვადასხვა ომები, აჯანყებები, ეკონომიური საშინელი სიტუაცია, მიუხედავად ამისა, საქართველოში სკოლების რაოდენობა, სწორედ სასკოლო რეფორმის გამო, გაიზარდა სამჯერ. აი ამ წარმოუდგენელად ძიმე ეკონომიურ პირობებში. ასევე, რა ქვია, ადგილობრივი მართველობის რეფორმა, რომელიც ევროპები ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც ჩვენ დღესაც არ გვაქვს მიღწეული ის დონე. როგორი პოლიტიკური კულტურა არსებობდა აი ამ საიდანღაც თითქოს და მოვიდა. ეს უნდა ვთქვა ახლა რაღაცა დადებითით რუსეთზე. იმიტომ რომ რუსეთის იმპერია წარმოუდგენლად უფრო, არც დემოკრატიული ყოფილა, არც დიდად სამართლებრივი არ ყოფილა, მაგრამ წარმოუდგენლად უფრო წინ წასული იყო ვიდრე მერე კომუნისტური რუსეთი, ხო? ხო და აი ძლოდაც საშუალება და ის რეფორმები რო ჩაატარეს, საიდან ჩაატარეს ეს რეფორმები? ერთი რო ნაწილი რეფორმების დაწყებული იყო, ამას წინ უძღოდა რუსეთის იმპერიის შიგნით, არა იურიდიული თვალსაზრისით ამ ხრივ რეფორმები, თუ რომელი დუმაში არასოდ ნორმალური არჩევნები არ მოხდარა, მაგრამ აი ამ პოლიტიკურ წრეებში დიდი დისკუსიები, როგორ უნდა ყოფილიყო მოწყობა თუნდაც იგივე მართლობისა და ასე შემდეგ. ანუ ამისათვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ
ის ადამიანები, რომელიც საქართველოს ხელისუფლებაში მოვიდნენ, ის პარტიები, რომელიც მაშინ პარლამენტში ისხდნენ, ბევრად უფრო მომზადებულები იყვნენ, ვიდრე თქვათ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ მოსული ძალები და აი ეს დღემდე გადმოგოცემა და არ უნდა დაგვაბიცოს, ესეთი უსამართლო ქვეყანა როგორც საბჭოთა კავშირი იყო, არ არსებობდა. ხა ზოგიერთი რომ იძახის კარგი იყო და ასე შემდეგ, მარტო პურით არ არის, არ არის მხოლოდ მხოლოდ რაზეც ორ შეგვიძლია ვისაუბროთ ამ საბჭოთა კავშირის. ის იყო ღრმად არასამართლებრივი სახელმწიფო და ეს არასამართლებრივი აზროვნება დღემდე არის ძალიან ფესვგამდგარი არა მხოლოდ იმ ადვინებში, ვინც მოესწრო საბჭოთა კავშირს. არამედ ეს გადადის ახალგაზრდებში. რატომ ეს ადამიანები ხო ზრდიან თავის შთამომავლებს და ისევე ამზადებენ? ისმენენ აი ამ არასამართლებრივი აზროვნების გან შემდგარ სიტყვებს ეს ადამიანები და აი ახალგაზრდებიც კი მე ვიტყვი ძალიან ხშირად იმნაირივე არასამართლებრივი აზროვნება როგორც მათ წინ აპრებს თქვა. ამდენად და ის რომ თუნდაც დღესაც გავიგონებთ რომ აგრესიის გამოხატვის დროს დასახურეტი ხარ შეიძლება დახურეტოთ ეს როცა სახელმწიფოში აღარ არის დახურეტის მუხლი ხო ეს არის აი იქიდან ჩარჩენილი რომელიც მოდის ყველაზე მთავარი აი სწორედ აქედან გამომდინარე ხო თებერვალში აი ამ 11 დღის განმავლობაში პრინციპში მოგვიწია დათმობა დამოუკიდებლობის სწორედ დამოუკიდებელი საქართველოს ხელისუფლება იძულებული გახდა რომ გასულიყო ქვეყნიდან რათა თუნდაც უცხოეთიდან ებრძოლა და იურიდიულად მაინც არ დასრულებულიყო დამოუკიდებელი საქართველო და 25 თებერვალს დადგა ის რაც დადგა. დღეს ალბათ რო ვკითხოთ წესით ნებისმიერს გვიპასუხებენ რა დაკარგა საქართველომ, დაკარგა თავისუფლება და დაკარგა დამოუკიდებლობა, ეს ცხადია და ნო პირველადი შედეგია, მაგრამ მე მინდა გკითხოთ აი ალექსანდრე, ამის გარდა რა დაკარგა საქართველომ აი ამ 1921 წლის 25 თებერვლით კულტუროლოგიური თვალსაზრისით, მენტალური თვალსაზრისით, საზოგადოებრივი განვითარების თვალსაზრისით, იგივე დასავლური ბატონ ლაშამ ახსენა, რომ სწორედ ეს დემოკრატიული რესპუბლიკის დროს ხო პრინციპში ჩვენ ნამდვილად ვიდექით დასავლურ ორიენტირებზე და დასავლეთთან პარალელურად ვითარდებოდით, ხო? აი ამ ფონზე რა დაკარგა ოკუპაციით საქართველო? ხა ვიცით რა ზოგადი კითხვა, მაგრამ მესმის, ხო, მაგრამ რაღაცნაირად შესაძლებელია ალბათ დღევანდელი გადმოსახედიდან ამაზე ფიქრი. პირველ რიგში საქართველომ დაკარგა საქართველო. იმიტომ რომ ქვეყანა რომელიც ყალიბდებოდა, რომელსაც საკუთარი იდენტობა უნდა შეექმნა და ეს უმნიშვნელოვანესია სოფლიოსთვის, რომ ქვეყანას ჰქონდეს თავისი იდენტობა და თავისი გზა სოფლიო პოლიტიკასა და კულტურაში, ეს დაკარგა პირველ რიგში. იცით რა, თუ ჩვენ გვინდა იმის გააზრება, რა შეიძლებოდა ყოფილიყო, შეძლების დაგვარად მსგავსი კონტექსტის მაგალითები უნდა განვიხილოთ ალბათ. პირობითად რომ ესე წავიოცნებოთ, რომ საქართველო რომ 1940 წლამდე დამოუკიდებელი ყოფილიყო, სწორედ ის რესპუბლიკა, რომელსაც როგორც ბატონ ლაშამ აღნიშნა, ჰქონდა ესეთი თავისუფალი არჩევნები, რომელიც ამ წლების განმავლობაში ალბათ სხვადასხვა მთავრობას აირჩევდა კიდევ, ხო, იქნებოდა უამრავი ცვლილება, ის სამჯერ გაზრდილი სკოლები კიდევ სამჯერ და სამჯერ გაიზრდებოდა ალბათ. ანუ ეს პირობითად 19 წელიც კი შეიძლება იმხელა განსხვავების მომცემი ყოფილიყო, რომ შემდგომში ასეთი დამანგრეველი ეფექტი არ ქონოდა საქართველოს იდენტობაზე საბჭოთა კავშირს. ამასთანავე მე ესე შევხედავდი, რომ თვითონ საბჭოთა კავშირის აი 70 წლიანი მართლობაც შეიძლება დავყოთ სხვადასხვა ნაწილად, რა, იმიტომ რომ ომამდე საბჭოთა კავშირი ცოტა სხვა იყო, ომის შემდეგ უკვე ოტეპელი და შემდგომი პერიოდი და სტალინის შემდეგ. ხო, სტალინის შემდეგ, ხო, ესე შეგვიძლია დავყოთ. ფაქტობრივად მე ესე მეჩვენება, რომ მანამდე იყო ძალაუფლების გამყარების წვავე და სასტიკი ნებისმიერი ღირებულების ფასად გამყარებისთვის და შემდეგში უკვე იყო ამ ძალაუფლებით კბობის პერიოდი, ასე ვთქვათ, რომლის განმავლობაშიც ესე იგი მათრახიდან რიგ შემთხვევებში გადავიდნენ თაფლაკვეზე, ხო? იმიტომ რომ უკვე ფაქტობრივად მათრახს თავისი სიტყვა ნათქვამი ჰქონდა და იმიტომ არის სწორედაც რომ ეს თაობაა, ხო, რომელიც დღესაც ძალიან დიდ პატივსაცემ თითოეული მათგანის ღვაწლს ქვეყნის წინაშე, მაგრამ ბევრი მათგანისთვის ესე იგი
რაღაცა დადებით კომფორტთან ასოცირდება საბჭოთა კავშირის წარსული. აქ მოკლე მეხსიერებასთან ხო არ გვაქვს საქმე, რაც საზოგადოების დიდი პრობლემაა, რადგან ისინი მხოლოდ თავისი, ასე ვთქვათ, ცხვირის წინ იყურებიან და სწორედ ეს პერიოდი ახსოვთ, ნუ დღევანდელ უფრო სასაქს პოსტალინური პერიოდი, როცა შედარებით რაღაც სოციალური კეთილდღეობა, ხა საბჭოეთთან დაკავშირებით კეთილდღეობის ხსენება ძალიან ისეთი თული და პარადოქსული იყო, მაგრამ სოციალური რაღაც მიღწევები გადანაწილებული მართლაც მეტად. მაგრამ მათ აღარ ახსოვთ ის საშინელება, რაც იყო სტალინის პერიოდში, თუნდაც ადრეულ ბოლშევიზმში. ოდიში მომთხოვია ისეთი საშინელება, მე ძალიან კარგად მახსოვს ბავშვობაში ეს ტოტალური იდეოლოგიზაცია, როდესაც თავში რაღაცას მართლა ჩრიდნენ. აი მე მაგალითად მახსოვს, როდესაც სკოლაში თქვი, რომ თვარეზე ამერიკელები დასხდნენ. მასწავლებელს და დაემართა მართლა დუჟი მოადგაფეს და ყოველდღე რუსებს დაждდნენო. და ვუთხარი რომ არა თქვი აქ ამ ის ისტორია მეგერო. აი ხო რა ვქე, კი პირველი რუსი გაფრინდა, მაგრამ თვარეზე და ეს ქალი იყო გამოვიდა საერთოდ გამარეობიდან და ფაქტობრივად კიოდა რომ ანტისაბჭოთა პროპაგანდას ეცემა და მაშინ მიხავ მეხუთე კლასში. ფიქრობდი რა ლაპარაკობს ეს კაცი. აი ეს მაგალითი რომელიც თუნდაც ბატონმა ლაშამ ახსენა, ხო? ალბათ მოდით რაღაცნაირად ვეცადოთ რომ მივყვეთ და თუნდაც ჩამოთვალოთ სფეროები, სად, ხო, ალბათ პირველი ალბათ ეს არის ადამიანის უფლებები, ეს არის კერძო საკუთრების უფლება, რომელიც დაგვართვეს, ხო? ნუ აღარ არის აქ საუბარი უმცირესობებზე, ქალთა უფლებებზე, რომელიც ნუ დეკლარირების დონეზე თითქოს იყო, მაგრამ ოდესაც უკვე ძალაუფლება საბოლოო ჯამში სტალინი იგზავნებს, მეორე კონსერვატიული ხდება. აა ყველაფერი რო შეხედოთ თუნდაც ხელოვნებაში ძალიან საინტერესო ავანგარდი არსებობს 20-იან წლებში, 20-იან წლების ბოლოსკენ უკვე ანადგურებენ ავანგარდ და ეს გარკვეულ წილად არის გასაგურველია სტალინის პირადი გემოვნებიდან გამომდინარე, რომელსაც არ უყვარდა დიდი თავისუფლებები, მათ შორის არც სექსუალური თავისუფლება და არც აზროვნების თავისთავად ხადია. კი, აი ეს ტყუილი იგივე, ხო, ჩაშვების ინსტიტუტი, ხო? აი ეს ყველაფერი რამდენად ეს წინასწარ ისახავდა მიზნად საზოგადოების დეგრადირებას. ამის გასაზრებლად დავაკვირდეთ თუ როგორც კრონოსი, ისე რევოლუციაც როგორ ჭამს საკუთარ შვილებს. წარმოიდგინეთ ესეთი რეალობა, ამ სისტემაში ცხოვრობთ და ვიღაცის გეშინიათ, ვინც არის მთავარი პროლეტარი და მთავარი, ასე ვთქვათ, იდეოლოგი ამ სისტემის და თქვენ ხედავთ, რომ პატარა გადაცდენის შემდეგაც კი იმ ადამიანს სიკვდილით ჯიან დახვრეტენ, ხო? თქვენ რას გიზამენ ასეთ დროს, ხო? ხო, წარმოგიდგენთ როგორი შიში იბუდებს ამ დროს. არა, უნდობლობა კიდე იმაში იყო, კაცი, ანეკდოტს მოგვაბოდა და მოგვაბოდა, მე იმაზე ფიქრობდა, რომ ვინც მომისმინა ის ხო არ წავა და არ იტყვის რომ მე ანეკდოტი მოუყვება, ამიტომ ძალიან ხშირად თვითონ მიდიოდნენ და თავის თავს ასმენდნენ და მე რასაკურველი იჭერდნენ მეორე ადამიანსაც, რომელმაც მოისმინა და არ დაასმინა, ხო, ნუ სისტემა. მაგრამ აი მე რედელ პერიოდში ხა რასაკურველი აი განსხვავება, ხო, სტალინის დროს დახვრეტდნენ, ხრუშჩოვი ჩამოაგდეს, მაგრამ არ დახვრეტეს და როგორი დემოკრატია, ხო, ხედავთ რა, ხო, შეეძლოთ, ვარ დაჩაზე ცხოვრობდა თქვათ, ხო, კარგად თითქოს მართალი არავის არ ხვედრებდნენ, მაგრამ ამავე დროს ახლა მერეც სუმუდე, მე ახლა ვახსენდებათ, რომ თითქოს რაღაც იშვებოდა, არა, ხსოვთ ეს ტალონების სისტემა, ტალონების სისტემა ბოლოსკენ შემოვიდა, მაგრამ მანამდე სულ ყველა ეს საბჭოთა სისტემა ეკონომიური იყო, დეფიციტური სისტემა და ყოველთვის რაღაცის დეფიციტი იყო. ახსოვს ერთხელ ესე ტერმინი არსებობდა შესანიშნავი, გამოყარეს საქონელი რაღაც. სხვადასხვა პერიოდში სხვადასხვა რამეს ხედავ ხო, მაგრამ მოსკოვში ყოველთვის ისწრებდა, რომ უფრო მეტი საქონელი ყოფილიყო, უცხოელები მოსკოვში ჩადიოდნენ და მათ უნდა ენახათ, რომ თითქოს ყველაფერი კარგად არის. მოსკოვში მაღაზიები იყო, რომელიც ქართველებს განსაკუთრებულად უყვარდათ. იქ იცნობდნენ გამყიდლებს, რომელსაც დახლქვეშ ექნებოდათ რაღაცა. თვითონ პრივილეგირებული იყო ამ შემთხვევაში. აი ეს უცნაური პრივილეგიაც, ის რომ დღეს ჩვეულებრივად შეგიძლიათ წახვიდეთ მაღაზიაში და იყიდო, სულ სხვა, როდესაც ჩვენთვის დახლქვეშიდან გამოიღებენ საქონელს, ხო? და აი მახსოვს რომ ეთყობა უნიტაზები გამოყარეს. აი იმ ლეგენდარულ 37 ლარიან თუ 37 მანეთიან თვითმფრინავში, რადგანაც ვერ ჩააბარებდნენ უნიტაზებს, მთელი აი ეს შუაში რო არის, რა ქვია, გამებს შორის გასასვლელში იყო ხეში ჩადებული ეს უნიტაზები და ზემოდან ისხდნენ მათი პატრონეები. მართლა აი სურათივით მახსოვს, ტუალეტში ვერ წახვიდოთ, ვერ გაინძრევოდი საერთოდ. და აი ეს რაც მოყავით, რაღაცა ცოცხალი ხატია, სიმბოლო პრინციპში. აი ეხლა მე პატარა ვიყავი და მართლა ესე ტვინში ესე ძალიან მკაფიო ჩამრჩა ეს სურათი, რო ავედით ამ თვითმფრინავში და მთელი თვითმფრინავის აი ეს ვერ ჩაივლედი უბრალოდ იმით. და ამისათვისაც ასაკურველია, რომ იქ აეტანათ
იქო ჩაებარებინათ გატეხავდნენ, ხო? ამიტომ რო აეტანათ იმისათვის ქრთამი ქონდათ მიცეული, ხო, წარმოგიდგენია. აი ეს არ ახსენდებათ და ახსენდებათ რაღაცა ვთქვათ სხვა. როგორც კი პოლიტიკურად დაიწყებდი რაღაცაზე საუბარს, გასაკურველია გემუქრებოდა რომ გაგაგდებდნენ სამსახურიდან. თუ სამსახურიდან გაგაგდებდნენ, უბრალოდ წარმოედგინათ, როცა არანაირი კერძო საკუთრება არ არსებობდა, ყველაფერს სახელმწიფო აკონტროლებდა, ფაქტობრივად შანსი არ ქონდა რომ რამე სამუშაო გეპო. ანუ განწირული იყავი სასიკვდილოდ ფაქტობრივად, ხო? ამავე დროს თუ კი ძალიან ამოიღებდი ხმას, ვთქვათ, შეიძლება ციმბირშიაც აგზავნინა საკურველე გვიან პერიოდში, სადა გულაგი აღარ ერქვა, თორე აქვს ბანაკები არსებობდა. ნუ ბალბალ ნაზე შამანაურის მაგალითი. რასაკურველია, მაგრამ ამავე დროს იყო ძალიან აი დისიდენტებისათვის შემოვიდა ფსიქიატრია. ფსიქიატრია, რომელსაც ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ შეიძლება გულახდილა თვლიდა კომუნისტი ლიდერები, თვლიდნენ გულახდილა, რომ ადამიანი გიჟი უნდა იყოს, რომ ასეთ შესანიშნავ სისტემას ებრძვიან. აი სწორედ ამ ღირებულებების დევალვაციაზე თუ გაქრობაზე საერთოდ შეიძლება ითქვას კინორეჟისორი ნანა ჯორჯაძე ჩაგვართვება და შემდეგ კვლავ გავაგრძელებთ. ყველაზე ძლავრი, მთავარი და ძალიან მნიშვნელოვანი ემოციური შეგრძნება საბჭოთა კავშირისა და თავისუფლებისა, რას ნიშნავს რა განსხვავებულად. ეს იყო, როდესაც 68 წელს ვიყავი პრაღის გაზაფხულზე და როცა ვნახე ტანკები, საბჭოთა ტანკები რო შემოვიდნენ და იქ ჩემ მეგობარ ჩეხებთან ერთად რო დავრბოდი ქუჩაში პატარა გოგო და როდესაც ვიგრძენი რომ მიუხედავად ამ საშინელებისა ვიგრძენი რა არის თავისუფლება თურმე. მერე მოხდა გარდატეხა ძალიან ძლიერი. მერე მოხდა გადატრიალება, როდესაც დაიწყე უკვე გააზრება რა სამყაროში ვცხოვრობ. რუსეთის დამოკიდებულება საქართველოს მიმართ სხვადასხვანაირია, იცით დეტალებში, მაგრამ მთლიანობაში ერთი და იგივე. იმიტომ რომ ეს არის ტერიტორია, რომელიც ძალიან სჭირდება რუსეთს, იმიტომ რომ გეოფიზიკური მდგომარეობა გვაქვს ძალიან კარგი. სჭირდება ასეთ დიდ ვეშაპს ყოველთვის ჩვენი ტერიტორია. რასაკვირველია, რაღაც დადებითიც იყო, მაგალითად, როდესაც მეფის რუსეთის დროს საქართველოს ძალიან ბევრი წარმომადგენელი მიდიოდა და განათლებას იღებდა და მერე ბრუნდებოდნენ და უნივერსიტეტი დაარსეს და უამრავი სკოლები და ეს დადებითი ფაქტორი იყო. მაგრამ კატასტროფიულად მეორე მხარე, იცით, სასწორზე არც დაიდებოდა ეს, იმიტომ რომ ესე იგი აბსოლუტური გვარების გარუსება, ენის დაკარგვა, ტერიტორიების საერთოდ ქვეყნის გუბერნიად გადაქცევა, ეს იცით, ეს ყველაფერი ერთი და იგივე სამსახურება რო შენ გახდე ამ დიდი მონსტრის პატარა რაღაცა ნაგლეჯი და ჩვენ არ გვინდა ეს. ხო გვინდა რომ ვიყოთ ქვეყანა. იცით, ძალიან საინტერესო იყო რა მომენტი ჩემთვის ძალიან აღსაქმელად, იცით. ძალიან აშკარა მტერი იყო. ძალიან კარგად იცოდი ვინ არის შენი მტერი. რო საბჭოთა კავშირის არის მტერი და საქართველომ დაკარგა დამოუკიდებლობა დაკარგა ტერიტორიები და კარგა უამრავი რაღაც ხალხი, ინტელექტუალები, რომლებიც წავიდნენ, რომლებიც ემიგრაციაში წავიდნენ, რამდენი აქ დაიღუპა. ეს ძალიან აშკარა მტერი ყავდა. დღეს ძალიან საოცარი სიტუაციაა ჩემთვის. იცი ჩემნი, როდესაც აი ეს აშკარა მტერიც არ აკავს და თან ყავს, აბსოლუტურად ყავს. ძალიან ძნელია განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის გაარკვენ ამ სიტუაციაში, მაგრამ ალბათ ყველამ უნდა გაიაზროს თავისთვის ძალიან ძაფრად და ძალიან მკაფიოდ, რომ იცით, განათლება, ცოდნა, ეს არის ერთადერთი, რამაც შეიძლება გააზრებინოს, გაგაგებინოს, გაგრძნობინოს რა მდგომარეობაში ხარ, რა გჭირდება.
ვის გაყვედა, ვის არასოდეს არ დაუჯერო. ბატონ ლაშა, აი რა საერთოა საქართველოსთან დამოკიდებულებაში ცარის საბჭოეთსა და დღევანდელობას? რუსეთი დღევანდელი ცარის იმპერიალური სახელმწიფო ვერ გამოდის, მე ვიტყოდი არამხოლოდ საბჭოური, არამედ აი მე-19 საუკუნის იმპერიალისტური აზროვნებიდან და ასეთი, ასე ვთქვათ, ჩამორჩენილი იდეოლოგიით რუსეთი დიდხანი ვერ გადარჩება, ამაში თითქმის დარწმუნებული ვარ. რუსეთი არის პირდაპირ მემკვიდრე და ახლა მაგალითად თუ კი რაღაცა მიჯნას დებდა საბჭოთა კავშირი რუსეთის იმპერიასთან, ეხლა ხდება როგორც საბჭოთა კავშირის ასევე რუსეთის იმპერიის განდიდება. დღევანდელ რუსეთში მათ ჭირდებათ მეტი, ასე ვთქვათ, საფუძველი და მეტი გმირები. და არანაირად ეს იმპერიის უწყვეტობის წარმოჩენა. არანაირად არ უქნით მათ ეს რაიმენ პრობლემას. იმიტომ რომ თითქოს და საბჭოთა კავშირის უყოველთვის ამბობდა, რომ ძირეულად განსხვავდება. სინამდვილეში უკვე სტალინის დროს დაიწყო, რაც აი ვთქვათ, ლენინი ამბობდა რუსი მეფეების განდიდება და ასეთი რაღაცები არ გვინდა და დიდ რუსული შოვინიზმის უნდა გვეშინოდესო. სტალინმა ხელი შეუწყო დიდ რუსული შოვინიზმის ისევ დაბრუნებას. აი ეს იზოლაციონიზმი არის ძალიან დამახასიათებელი რუსეთისათვის, რომელიც სტალინს ადვილად შეეძლო. სტალინსაც უნდოდა იმ ნაწილებს იღებდა ამ რუსული წარსულიდან, რომელმაც გავლენა მოახდინა საზრონებაზე რუსი ადამიანის. და ამიტომაც რა ქვია, ძალიან შორს არ არის. მაგრამ აი ერთ განსხვავებას გეტყვითა და მე მგონი ამით შეგვიძლია მოვრჩეთ დღევანდელ რუსეთს და თქვა საბჭოთა კავშირს შორის. როდესაც პროპაგანდა მიმდინარეობს დღევანდელი ამ ჰიბრიდული ამის პერიოდში, ძალიან საინტერესო ასეთი რამ არის. აი საბჭოთა კავშირს ჰქონდა პრეტენზია, რომ საბოლოო ჭეშმარიტება არის საბჭოთა კავშირი და ყველაფერი საბჭოთა კავშირში კეთება, ეს არის საბოლოო, აი კაცობრიობის მომავლისათვის ყველაფერი კარგი და ასე შემდეგ. დღეს რუსეთი აღარ ამბობს, რუსეთი კი თვლის, რომ ყველაზე კარგია და ბოლოს მართლმადიდებლობის ბოლო ბურჯია და ასე შემდეგ და კონსტანტინოპოლის პატრიარქიც კი არ ვარგა რუს პატრიარქთან შედარებით, მაგრამ ახლა რუსეთი ამბობს, რომ კი შეიძლება მეც არა ვარ კარგი, მაგრამ შეხედეთ, აი ამერიკელები ხوار არიან კარგი. აი ეს არის ძალიან ძალიან საინტერესო მომენტი, რომელსაც ჩვენ შეიძლება საქართველოსაც ზოგჯერ ხედავდეთ. ძალიან თანამედროვე რუსული მეთოდოლოგია პროპაგანდისა. გასაგებია რომ ოდნავ უკეთესსაც როჩა შეიძლება არ ვიყოთ იდეალურები, მაგრამ სხვაც ხო ცუდია და რატო წინს ჩემგან. აი მე მაგალითად დავიპყარი ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთი, მაგრამ შეხედეთ რა ქვია თურქებმა მართალია 5 საუკუნის წინ, მაგრამ რამშლობა ხო დაიპყრეს რა ქვია ტაოკლარჯეთი. აი ნახეთ რა განსხვავება ახლა თურქსა და რუს შორის, ხო? ე ორივენი ოკუპანტები არიან. აი ჩვენ თქვით უბრალოდ ვილაპარაკეთ იმაზე, რომ ძველ მეთოდებს იყენებენ, მაგრამ ამ ძველ მეთოდებს ასაკურველია ანახლებენ კიდე. თუმცა ძალიანაც ვერ ანახლებენ, იმიტომ რომ პრინციპში დღეს რის გამოც ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, ხო, რის გამოც გვებრძვის და ნატოს ჯარების შემოსვლა ჩვენთან არ აწყობს, ხო? პრინციპში ერთ-ერთში გვიჭდება პარალელი 1920 წლის 7 მაისი თუ არ მეშლება, ეგრეთ წოდებული სამშვიდობო ხელშეკრულება რუსეთთან, როდესაც ევროპული სახელმწიფოების ჯარების გაყვანა მოითხოვა სწორედ იმისთვის, რომ 21 წელს ხო, მაგრამ აი ჩვენთან ძალიან ხშირად ამ ხელშეკრულებას აღიქვამენ ძალიან ნეგატიურად. ჯერ ესეთი აი თუნდაც იგივე ფსოუზე საზღვარი ერთადერთი მომატება საქართველოსი მოხდა მაგ ხელშეკრულებით, მაგრამ ეს არ არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ მაგალითად განსხვავებით სომხეთისგან და აზერბაიჯანისგან მოხდა საქართველოს აღიარება. ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, იმიტომ რომ სხვა ქვეყნები საქართველოს მანამდე ვერ აღიარებდნენ. ამიტომაც ასე ვთქვათ, მეტროპოლიას უნდა აღიარებინა მისგან მოწყვეტილი ნაწილი და ეს იყო საქართველოს რუსეთის იმპერიისათვის. სწორედ ამის შედეგი იყო მერე, რომ აღიარეს ევროპის ქვეყნებმა საქართველო გვიან სამწუხაროდ დაგვიანებით და სხვათა შორის აი 25 თებერვალი დააჩქარა ჩემის აზრით ამანაც, რომ სწორედ როცა უკვე აღიარება ხდებოდა საქართველოსი, აი ამის ეს არ უნდა გაგრძელებულიყო გრძელ პერიოდში. იმიტომ რომ მე შეიძლება მართლაც დახმარება მოსულიყო და ასე შემდეგ და ამან დააჩქარა ის, რომ იგივე სტალინმა და ორჯონიკიძემ დააჩქარეს, შეიძლება ლენინს ცოტათი კიდე გადაედო საქართველოს დაპყრობა, მაგრამ სტალინმა კარგად გაიგო, რომ
მერე კიდე უფრო შეიძლება გართულებულიყო საერთაშორისო თვალსაზრისითაც და ანუ 25 თებერვალი ნაწილობრივ ამასთანაც არის დაკავშირებული. სანამ ბოლო კითხვას დავსვავ, მინდა მოვიშველიო NDI-ის სტატისტიკა, რომელიც 2019 წლის ივლისში გამოაქვეყნა. კითხვა იყო ასეთი, საბჭოთა კავშირის დაშლა დადებითი მოვლენა იყო თუ უარყოფითი, სადაც არც თუ ისე სახარბიელო შედეგები მივიღეთ, ეროვნული ნიშნით, ანუ საქართველოს მასშტაბით მთლიანად 41% პასუხობს, რომ ეს იყო უარყოფითი მოვლენა და მხოლოდ 49% აფასებს ამას დადებითად, 10% გაურკვევლობაშია. თბილისში, რა თქმა უნდა, უკეთესი მდგომარეობა გვაქვს, 98% ვინც დადებითად აფასებს, მაგრამ რაც უფრო მივდივართ პატარა ქალაქებში და სოფლებში, კიდე უფრო რთულდება სტატისტიკური სურათი. მაგალითად, პატარა ქალაქებში 42% ვინც უარყოფითად აფასებს, სოფლებში 47%, ეთნოუმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში 98% რომელიც უარყოფითად აფასებს. მე მგონი, რომ არასახარბიელო შედეგებია, მით უმეტეს დამოუკიდებლობის აღდგენის 30 წლის თავთან დაკავშირებით და აი ბოლო კითხვა სწორედ ეს უნდა იყოს, აი ამ რთული და არასახარბიელო ვითარებიდან გამომდინარე, რადგან ეს სტატისტიკაც მეტყველებს და ჩვენც ყოველდღიურად ხვდებით თუ ხედავთ ხოლმე, რა როლი აკისრია ამ შემთხვევაში თქვენს უშუალო პროფესიას, რო დაუბრუნდეთ, რა მნიშვნელობა აკისრია მწერლობას და როგორ შეიძლება იყოს მწერლობა, ლიტერატურა გამოყენებული აი ამ რთული სურათის, სოციალური სურათის დასაძლევად? კეთილი. მე დაგეთანხმებით, რომ ეს შედეგები არასახარბიელოა, მაგრამ დავამატებ, რომ ლოგიკურია და ამაში უცნაური არის. ეგ კიდე უფრო დრამატულია, რომ ლოგიკა. ეს არის ზუსტად უბედურება, იმიტომ რომ ჩვენ ახლა განვიხილეთ მთელი გადაცემის განმავლობაში საბჭოთა კავშირი და საბჭოთა კავშირის რეალობა და კონტექსტი, მაგრამ რა რეალობა დადგა მისი დაანგრევის შემდეგ უშუალოდ საქართველოში, ეს კიდევ სხვა საკითხია, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში გარკვეული დიდი ხნის განმავლობაში იყო უკუსლა, ხო, და რეგრესი ბევრი მიმართულებით და ეს ხალხი, რომელიც აფასებს, რომ ცუდი იყო საბჭოთა კავშირის დაანგრევის გადაწყვეტილება და იმ დროში ყოფნა ჯობდა, ზუსტად აი ამ პირადი უარყოფითი გამოცდილებიდანაც გამოდის და ამიტომ მე ასე ვთქვათ, ვერ ვკითხავ მათ რა ნამდვილად. იმისათვის, რომ ჩვენ სწორად შევაფასოთ, ხო, ცოტა გლობალური შეხედვაა საჭირო ამ საკითხისთვის, ხო, იმიტომ რომ გასაგებია, რომ ამან მოიტანა დიდი რეგრესი, დიდი გაჭირვება, დიდი ტრაგედიები, ასევე ამ სისტემის მოშლამ და ნებისმიერ სისტემის მოშლა ამას იწვევს, მაგრამ გლობალურ პერსპექტივაში, ასე ვთქვათ, ამან უნდა დაუდოს საწინდარი იმას, რომ შეიქმნას საქართველოს სახელმწიფოს იდენტობა. რა შეეხება მწერლობას, მწერლობა ცალკეა ალბათ იმაში დამნაშავე, რომ ამ თემებზე ან ზერელეთ და ზედაპირულად საუბრობს ხოლმე, ან ნაკლებად ინტერესდება ამ თემით, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, გარდა სამეცნიერო მიმართულებისა, რომელშიც მუშაობენ თქვათ ისტორიკოსები და სხვა მეცნიერები, ეს არის უფრო მსუბუქი გზა იმისთვის, რომ ხალხის მასამ, უფრო ფართო მასამ მიიღოს და უფრო ეფექტური ზეგავლენის მოხდენა შეუძლია ბუნებრივია. შესაძლებლობა გაქვს, რომ ემოციური ამბები უფრო მეტად მოყვე, თქვათ, რაც ახლა ემოცია მეცნიერებაში უფრო მშრალია და ფაქტიდან მოდის და აქ შეგიძლია შემატო, ასე ვთქვათ, მხატვრული ნაწილი. ამიტომ ეს ერთგვარი რაღაცა ტვირთი აწევს მწერლობას ნამდვილად, მაგრამ თავის მხრივ მწერლობამაც, რომ ამაზე წეროს, რაღაცნაირად უნდა, აი როგორც მთელი გადაცემის განმავლობაში ვისაუბრეთ, სწორი ანალიზი, სწორი შეფასება უნდა მიეცეს ამ ყველაფერს რა. არა ისევ და ისევ ძახი, არა ზერელეთ და ზედაპირულად, არამედ საფუძვლად. ეს არ უნდა იყოს მხოლოდ პათოსის დონეზე. ეს არ უნდა იყოს რაღაცა, აი როგორც უხეშად რო თქვა, სადღეგრძელოს დონეზე შეფასებული საბჭოთა წარსული, ხო, ეს უნდა იყოს საფუძვლიანად. ეს საფუძვლიანობა იმისთვის არის საჭირო, რომ მომავალში ჯვარი წერი, მაგრამ არ განმეორდეს იგივე, ხო, იმიტომ რომ ამისგან არ ვარ სამწუხაროდ დაზღვეულები, ისევ და ისევ იქიდან გამომდინარე, რომ როგორც არ უნდა უარყოფდნენ, ამას ფაქტია, რომ თანამედროვე რუსეთი საბჭოთა კავშირის შთამომავლად მიიჩნევს თავს. სწორედ რაც ალექსანდრე მახსენა, რომ მიუხედავად გასაგებია, რომ ნუ სოციალური სირთულეები არსებობს და იმ თუნდაც მინიმალური სოციალური სიკეთეებისადმი გარკვეული ნოსტალგია გააჩნიათ ხალხს, ხო, ადამიანებს ხუნდათ სამუშაო რაღაცა შე
შემოსავალი სტაბილურობა იყო. გარდა ამისა, არ უნდა დავავიწყდეს, რომ ადამიანებს საკუთარი ახალგაზრდობა, ბავშვობა, ყოველთვის უფრო თკბილად ახსოვთ, ყოველთვის უფრო სასიამოვნო. ჩემ ბავშვობაც ახლა ახან საბჭოთა კავშირში არ ვიხსენებ ხოლმე, კარგად არ წარმოიდგინოთ, რამენაირ ტრავმით იყო. ძალიან კარგი ბავშვობა მქონდა საბჭოთა კავშირში, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს არ მიშლის ხელს, რომ მეტნაკლებად, რასაც მე რეალისტურს ვეძახი, ესე დავინახო, თუ რა იყო საბჭოთა კავშირი, ხო, მაგრამ ყველას ვერ მოვთხოვთ, რომ რაღაცა ვთქვათ, თავისუფლება მიაჩნდეთ ყველაზე მნიშვნელოვანად. იმიტომ რომ აი დღეს ჩვენ ამის პროპაგანდას ვეძახით, რომ თავისუფლება მნიშვნელოვანია, დემოკრატიული დემოკრატია მნიშვნელოვანია. ადამიანებს დიდმა ნაწილმა დღემდე ვერ გაიგო ჩემი საზრით, რატომ გვინდა დემოკრატია. ის რომ დემოკრატიულ სახელმწიფოში მას ინდივიდუალურად უკეთესი პირობები შეექმნება, ის რომ მისი კეთილდღეობისათვის იქნება უკეთესი პირობები თეორიულად, იმიტომ პრაქტიკაში ეს ვერასოდეს ვერ დაინახა. ხო, ეგ არის, თორე ის კი არა, რომ რაღაც აბსტრაქტურად დასავლეთებ ვიღაცა ბიძია სოროსი მოვიდა და იმან გვითხრა, რომ დემოკრატია კარგია, ხო? და ჩვენ ახლა წვალობთ, არ წვალობთ. ერთხელ თავის დროზე წლების წინ ტელევიზიაში ვთქვი, რომ დემოკრატია ისეთივე ადვილი ფორმაა მართველობით, როგორ დანაჩანკლით ჭამა. და მეორე დღეს ხანშესული გადაშემოხდა კუჭეში და სრულად გულახდიათ მითხრა, ბატონო ლაშა, კი მაგრამ დანაჩანგლი ჭამა ხო ადვილი არ არისო? ვინ რა საიდან მომდივართ? ხო და ასეა, რა ქვია მართლაც, იმიტომ რომ ეხა აი თუნდაც ეს პოლიტიკური სპექტრი საქართველოს შეხედოთ, ყველანი საუბრობენ იმაზე, რომ დემოკრატია კარგია, მაგრამ ჩვეულებრივ ადამიანს საიდან უნდა გაიგოს დემოკრატია კარგია? იმიტომ რომ რასაც დაინახა დემოკრატიის სახელით მოსული, არასოდეს მასზე კარგად არ აისახა და რანაირად. ამეთი შეგვიძლია დავამთავროთ, მე სწორედ მახსენდება და რა კითხვენ აქ ბრძანდებით, აკაკი ბაქრაძის ერთ-ერთი წერილი სულის ზრდა, რომელშიც ამობს, რომ ზნეობრივი არჩევანია გასაკეთებელი. როდესაც დღეს შეგხვდება ჩვენ რეალობაში ადამიანი, რომელიც შეიძლება ერთნაირი აღფრთოვანებით საუბრობდეს სტალინზე და ილია ჭავჭავაძეზე, ხო? და ბევრი ასეთი. ხო, სწორედ აკაკი ბაქრაძე ამობს, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ არჩევანი, მინდია გვინდა ვიყოთ და მინდია მოგწონს თუ ყვაჭი ყვაჭანტირაძე, ლუარსაბი თუ ოთარა ანთქრივი, ბაღვაშები თუ ქეთევან დედოფალი და ასე შემდეგ, ხო? აი ამ სულის ზრდისთვის, ასე ვთქვათ, რა არის ყველაზე მეტად საჭირო, ასე მესიჯის დონეზე რო შევაჯამოთ და შეგვიძლია დავასრულოთ. კი, არის ეს შეკითხვა თითქოს ამ ყოველფრის შემკრელი, მაგრამ სინამდვილეში ძალიან რთული შეკითხვაა, იმიტომ რომ სულის ზრდისთვის არ არის საჭირო წერტილოვანი მოქმედებები. ეს მუდმივი პროცესი უნდა იყოს, რომელიც არ უნდა გაწყდეს, იმიტომ რომ ამ გაწყდომამ და ჩატეხვამ და წვეტებმა უკვე ისედაც ძალიან უკან დაგხია, ხო? ამიტომ პირველ რიგში საჭიროა, რომ ჩვენ ვიცოდეთ, სად მივდივართ და ამისათვის სწორედ იმის გააზრება საჭირო, რომ ვიცოდეთ, საიდან მოვდივართ, ხო? და თუ ჩვენ სწორად გავიაზრებთ, თუნდაც პირველი საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ისტორიას, კონცეფციას და მათ ამოცანებს და მიზნებს, საითკენ წასვლასაც ისინი აპირებდნენ, ასე ვთქვათ, და უნდოდათ, ხო? ძალიან გვიმარტივდება მაშინ პასუხი გავცეთ იმას, თუ საით გვინდა ჩვენ რო წავიდეთ. იმიტომ რომ მე მგონი ძალიან შორს იმისგან არ არის, არ უნდა იყოს ჩვენი დღევანდელი სურვილები. და როდესაც ვიცით საითკენ გვინდა რომ წავიდეთ, მერე უკვე ეს უნდა იყოს უწყვეტი პროცესი იმისათვის, რომ ჩვენ იქითკენ წავიდეთ და ავირჩიოთ ჩამოთვლილი პერსონაჟებიდან კაფიოდ გასაგებად ისინი, რომლებიც უპირატესნი არიან. ის ორიენტირი, რა თქმა უნდა. და ბატონ ლაშა, გთხოვთ. სულის ზრდისათვის საზრდოა საჭირო. ადვილად რო გიპასუხოთ. და რასაკვირველია, საზრდო არის რაღაც განათლება, რომელიც აშკარად დავანებოთ თავი მაინც და მაინც ისტორიულ განათლებას და ასე ვთქვათ, გვაქვს უბრალოდ ემპირიული მონაცემები, როგორ კატასტროფულ მდგომარეობაშია საქართველოში. და ასაგურული ამას ჭირდება საზოგადოებრივი დისკუსია, საუბრები ამასთან დაკავშირებით, თუნდაც აი როგორ დღევანდელი საუბარია, ხშირად გახსენება, ახსნა და არა მართლაც სადღეგრძელოების თქმა, არამედ რაღაცა უფრო კონკრეტულზე საუბარი, რომ ადამიანებმა გაიგონ მართლაც სად არის ფასეულობები და სად არის მიჯნა, როდესაც მართლა სტალინი და ილია ჭავჭავაძე ერთი და იგივე სასორზე არ უნდა დათო. კი, და სანამ ახალგაზრდა ჯერ ჩვენი დემოკრატია, გვჭირდება ალბათ მომვლელი, ამ შემთხვევაში სახელმწიფო, რომელიც ხელს შეგვიწყობს ამ ყველაფერში და სახელმწიფოს ალბათ უნდა გააჩნდეს პირველ რიგში ნება, რომ მან იზრუნოს საკუთარი საზოგადოების განვითარებაზე, მის არჩევანზე თუ ორიენტირების
ჩამოყალიბების ხელშეწყობაზე მაინც. ძალიან დიდ მადლობას გიხდით საუბრისთვის და მობრძანებისთვის. დღეს ჩვენი გადაცემა დასრულებულია. ჩვენ მომავალ თემაზე სასაუბროთ, მომავალ კვირას 23 საათსა და 30 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს. საბჭოეთის აჩრდილი 100 წლის შემდეგ სხვა მიმართულებით, სხვა თემაზე გააგრძელებს საუბრებს, თუ რომელ სივრცეში რამდენად ძლიერად არის ჯერ კიდევ ჩასაფრებული საბჭოთა აჩრდილი. Კარგად ბრძანდებოდეთ.